პროცესი გორის რაიონულ სასამართლოში ჯერჯერობით მიმდინარეობს და სულ რამდენიმე წუთში გამოაცხადებს მოსამართლე ლევან დარბაიძე გადაწყვეტილებას. მანამდე მან მოისმინა მხარეთა პოზიციები, მათ შორის ადვოკატების და პროკურორის. მან ასევე მოусმინა თავად ბრალდებულებს. საბრალდებო სკამზე მжდომმა ალიკა პავლიაშვილმა აღიარა სრულად დანაშაული. მან მოსამართლეს უამბო იმის შესახებ, რომ დაზიანებები მანაც მიიღო ჩხუბის დროს. მას თვალნათლივ აღენიშნება დაზიანებები, აქვს ჭრილობა ხელის არეში, რომელიც ცივი იარაღით აქვს მიყენებული და სხეულის სხვადასხვა არეში აქვს სილურჯეები, როგორც თავად აღნიშნა ჩხუბის დროს. სავარაუდოდ მას მიაყენეს დაზიანებები ჯგუფურად ჯარისკაცებმა, ახალგაზრდა ბიჭებმა, რომლებიც სარგებლობენ ამ დროისთვის დაზარალებულის სტატუსით. რაც შეეხება მეორე დაკავებულს, ეს არის თამაზ ნანეტაშვილი, რომელსაც ხელბურკილი დღის მეორე ნახევარში ბრალის წარდგენის დროს დაადეს საგამოძიებო უწყების თანამშრომლობა, მას შემდეგ რაც ის რამდენიმე საათის განმავლობაში იკითხებოდა პოლიციის განყოფილებაში, მას ხულიგნობას ედავება ამ შემთხვევაში გამოძიება და თავად პროკურორი შევიდა დღეს შუამდგომლობით სასამართლო პროცესზე, რომ მას აღკვეთის ღონისძიების სახით 7,000 ლარიანი გირაოს, საპატიმრო გირაოს სანაცვლოდ თავად შესთავაზა საგამოძიებო უწყებამ თავისუფლება. თქვა, რომ ეს იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ან მოწმეებზე ზეწოლა არ მოახდინოს. რაც შეეხება მეორე დაკავებულს, უშუალოდ ალიკა პავლიაშვილს, რომელიც თავადაც არის დაზიანებული, პროკურატურა მისთვის პატიმრობას ითხოვს, 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს მუხლი, რომელსაც მას გამოძიება ედავება. მას ერთზე მეტი პირისთვის მსუბუქი დაზიანების მიყენებას ცივი იარაღით ედავება გამოძიება. ადვოკატები ითხოვენ ორივე ბრალდებულის ბუნებრივია ყოველგვარი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას. ეს იყო თამაზ ნანეტაშვილის ადვოკატის შუამდგომლობა სასამართლო პროცესზე. რაც შეეხება ალიკა პავლიაშვილის ადვოკატს, ის 10,000 ლარიან გირაოს თავაზობს სასამართლოს მისი დასაცავი პირის თავისუფლების სანაცვლოდ გამომდინარე იქიდან, რომ ის აპელირებს ადვოკატი იმაზე, რომ საბრალდებო სკამზე მжდომი პირი თავადაც არის დაზიანებული და ჯერ კიდევ გამოძიებას გამოსაკითხი ყავს. უამრავი მოწმე გასაშიფრი აქვს ვიდეო კამერები, სადაც თვალნათლივ ჩანს, რომ ბრალდებულ კაცს თავს ჯგუფურად ესხმის ესმიან ჯარისკაცები და აყენებენ დაზიანებებს, თუმცა არც ერთი მათგანი ამ დრომდე დაკავებული არ არის. რაიმე სტანდარტებით მარკუ გინდათ ის ამ თემას შუბში მივიღე დაზიანებული რაც მიზერია და მომი არა უწევია და ბორშოვიდან დაზიანებები ამ შუბის დროს მივიღე დაზიანებები და ეგარეთ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია პროკურატურა სასამართლოს მიმართავს ჩემი დაცვის ყოფისთვის პატიმრობის გამოყენების შუამდგომლობით. რა თქმა უნდა, დაცვის მხარე მიმართავს სასამართლოს, რომ გამოიყენოს ალტერნატიული სახის აღკვეცდღონისძიება გირაო. ამასთანავე ყურადღებას გავამახვილებთ იმ გარემოებაზე, რომ საქმეში არსებული წერილობითი მტკიცებულებიდან, კერძოდ დაკავების ოქმიდან ირკვევა, რომ ჩემი დაცვის ყოფს დაკავებისას აღენიშნებოდა სხეულის მრავლობითი დაზიანებები, მათ შორის ჭრილობა ხელის არეში, ბუნებრივია ეს ბრალდების ხარის მიერ მოპოვებული მტკიცებულებაა, ეჭვშეტანის საფუძველი ბრალდების ხარეს ვერ ექნება. ვიდეო მასალაზე, რომელსაც მე გავეცანი, აღბეჭდილია იმგვარი კადრები, რომ შეუძლებელია ადამიანს სერიოზული დაზიანებები არ მიეღო. როცა რამოდენიმე პირი ერთდროულად ძალიან სწრაფად დინამიკაში ხელს, ფეხს და სხვა მიმართულებით ურტყავს, ბუნებრივია ეს დაზიანებები მას უნდა მიეღო. ამიტომ ვიდეო მტკიცებულება ამ საქმეში იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი და ობიექტური მტკიცებულება. საქმე ეხება სისხლიან გაარჩევას გორის ცენტრში, ცენტრალ პაბში მომხდარ შემთხვევას, რა დროსაც ჯარისკაცები, რომლებმაც 2 წლიანი სავალდებულო ჯარი დაასრულეს, აღნიშნავდნენ საზეიმოდ ამ გარემოებას ცენტრალ პაბში. მათ გარკვეული შელაპარაკება მოუხდათ თანასუფრელებთან, გვერდზე სუფრაზე მჯდომ პირებთან, იმის გამო, რომ ისინი ხმაურობდნენ, იყვნენ ნასვამ მდგომარეობაში, ჯარისკაცებმა ამის გამო შენიშვნა მისცეს მამაკაცებს, რის რამაც გააღიზიანა ისინი
და დაიწყო მათ შორის უკვე შეხლა-შემოხლა. კონფლიქტი საბოლოოდ კი დასრულდა 2 ადამიანის დაჭრით ანგარიშწორება. როგორც დღეს სასამართლო პროცესზე პროკურორი აპელირებდა, ერთ-ერთი ჯარისკაცი ხელის არეშია დაჭრილი, ერთ-ერთ მათგანს დაზიანება ცივი იარაღი თავის არეში აქვს მიყენებული და ამ დრომდე ჯერჯერობით მისი გამოკითხვა, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე ვერ ხერხდება, ის ვერ აწვდის ინფორმაციას გამოძიებას იმის შესახებ თუ რა მოხდა შემთხვევის ადგილზე და ვინ იხმარა პირველმა ცივი იარაღი ურთიერთშელაპარაკების დროს. ჯარისკაცები ისწრნენ ჩვენი ყოფილი მიტანია ერთი მიყავს საყვარლეს. ბავშვები ისწრნენ და ამთავრეს ეგ რაღაცა და აღნიშნავდნენ საყვარლად და ეს დანარჩენები ისწრნენ გარეთ. ცოტა ნერვები რო არ ემორჩილებათ და ასე ვთქვათ ძალიან ისე უარიან. რო დალებენ, რა კონტროლები თავს, აქ ხალხი იდება შენიშვნები მისცეს. შენიშვნები რომ მისცეს, ვიღაცებმა ვერ აიტანეს და პირად შორასული თანამდებობის დაწესდა და იმენა წამიერად მოხდა. იქ უკვე ისინიც გაიქცნენ, ესენი წაიყვანეს და ხალხი ისე იჭდა. ანუ დაცვა გამოვიძახეთ და დაცვა გამოიძახა თუ არა ზაზა, აი წამებში მოხდა. ყველაფერი არის დასრულებული ამ ბიჭს ხელზე მქონდა ჭრილობა, რომ ერთადერთი ეს ჭრილობა იყო ყურადღება მისაქცევი და ისეთი სერიოზული. ჯარისკაცი ვერ იქნებოდა დაკავებული, იმიტომ რომ ჯარისკაცები არ შოშიანებდნენ. პირიქით ჯარისკაცები ეცადნენ კონკრეტულად ამ ბავშვმა თავის თავზე აიღო ის, რომ აქ მუშაობდა ობიექტზე, რომ რაღაცა ისეთი არ მოხდა, რომ მეგობრულად მივიდა და სთხოვა, რომ რაღაცა ცოტა რო ხმამაღლა აქ ძალიან წნარი ნახეთ როგორ მუსიკა, ძალიან წნარი პროცესი. ძალით დაჭრესო თუ იარაღით? დავით. გუშინ იყო პოლიცია აქეთან. ალბათ იქნებოდა. არიყავით თქვენ? ვიყავ, მაგრამ საბრძოლოში არ არის. გამოკითხული ყოველ შემთხვევაში აქ დაკითხვაზე ყოფილი. მოსამართლე ლევან დარბაიძეს ჯერჯერობით გადაწყვეტილება არ გამოუცხადებია. საბოლოო შუამდგომლობა პროკურორის არის ასეთი 7,000 ლარიანი საპატიმრო გირაოს ანაცვლოდ პროკურატურა ითხოვს სასამართლო დარბაზიდან, მათ შორის თუ კი უზრუნველყოფილი იქნება ეს თანხა დაუყოვნებლივ თამაზ ნანეტაშვილის გათავისუფლებას, რაც შეეხება ალიკა პავლიაშვილს, თავადაც დაშავებულ ბრალდებულ კაცს, მის პატიმრობას ითხოვს პროკურატურა. ნახოთ როგორი იქნება გადაწყვეტილება მოსამართლის. დღესვე პროკურორმა სასამართლო პროცესზე დაანონსა, რომ ამ საქმეზე შესაძლოა ბრალდებულ პირთა წრე გაიზარდოს. თუ ვინ იქნებიან ეს ადამიანები ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ალიკა პავლიაშვილის ადვოკატი აპელირებს იმაზე, რომ მისი დასაცავ პირს ჯგუფურად გაუსწორდნენ ახალგაზრდა ჯარისკაცები, შესაბამისად ისინიც უნდა მიეცნენ პასუხისგებაში.